არავის არ უნდა ამათი დანახვა. ყველა გარბის ამათ რომ ხედავენ. ჩვენ ვცხოვრობთ ერთ სართულზე, მაგრამ სხვადასხვა მხარეს. ნატა სამსახურიდან რომ მოდის, პირველი რასაც მწერს, გთხოვ მაჭამე. უმამოდ გაზრდილი სამი გოგო. ფრაგმენტები მახსოვს, ფანჯრიდან მქონდა გადაყოფილი და აი რაღაც ქარს რო ეთამაშები. გაგრის დაცემის დღეს დაიღუპა ზუსტად. ახლაც მახსოვს, როგორ წავიდნენ დედა და ბებო ფოსტაში, რომ დაერეკათ გაგრაში. ამბობენ რომ ძალიან მიყვარდა მამიკო და სულ მეგონა რომ სახლში რო ვიყურებოდი, რომ მამა უნდა ჩამოიყვანა. ახალ წელს თოვლის ბაბუაც კიდე ნიკო იყო ხოლმე. თქვენ იყავით იმედის სახეები. ყველა თავის არჩევნს აკეთებს ცხოვრებაში. როდის მიხვდები ამ შეცდომას, როდის გამოვასწორებ? დღეს დილით გავაღე კარი და დამხვდა ნატა ქაჯაია. როგორ არ გაწერინებთ, რატო იტყუები? ხო და მაგას ყვებინ, ანუ რატომ მეჩხუბები? ანუ ისე თქვი, რომ გეგონება ჩვენ უსაქმურები ვართ. ძალიან უსაქმური ხარ ნანუკა. შეეძლოს ალბათ ყველას მთელი დღე და ღამე სამსახურში დაგვტოვებდა. აა ნოდარ მელაძე. აუ როგორ ველოდი ამ პასუხს. ვაიმე მე ძალიან ნერვებს მიშლის. ნოდარი გიშლის მეგონი ეს არ უნდა მოყვეთ. კი, უნდა მოყვეთ, ჩემ ისეც ყველაზე მეტად აინტერესებთ ადამიანს. კი, ისინი დარბიან, შენ მისდევ. ის კი ძალიან სწორად ვაკეთებ ყველაფერს, იმიტომ რომ ყველა პარტიას ნერვებს ვუშლი. ჩვენი ოპერატორი მოდის სამსახურში და ამბობს, რომ ჩემთვის მართლა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ადამიანებს აქვთ ჩემი იმედი. არა, მეც ძალიან ბევრი შეცდომა მომდის, ანუ მაგრამ აი შენი თრევა არ მინახავს. სინდისის პატიმრების პრაქტიკულად ყველა სასამართლოს სხდომაზე ვარ ნამყოფი. და შენი სლუკუნი გვესმოდა მთელ დარბაზს. მგონია რომ დღეს ყველა აქტივისტი უნდა იყოს. მართლა ვოცნებობ, რომ მაყურებელს ვუთხრა, რომ ბიძინა ივანიშვილის მმართველობა დასრულდა.